საპარლამენტო ოპოზიციური პარტიები და არასამთავრობო ორგანიზაციები საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას მოითხოვენ. ამ თემასთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფის შეხვედრა დღეს გაიმართა. რა მოთხოვნები აქვთ პარლამენტს მიღმა მყოფ პარტიებს? მაესტრო შეკითხვებს ნინო ბურჯანაძე უპასუხებს. ქალბატონო ნინო, მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონო ნინო, რას გულისხმობთ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას? იმას, რაზეც უკვე ძალიან დიდი ხანია საქართველოში საუბარია და რაზეც თავის დროზე ქართული ოცნებაც არა მარტო საუბრობდა, არამედ რისთვისაც თითქოს დაიბრძოდა. ოღონდ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მათ ეს ბრძოლა და თავისივე დაპირებები და მოთხოვნები დაავიწყდათ და დატოვეს ის სისტემა, რომელიც ნაციონალური მოძრაობის მიერ იქნა დაკანონებული. კონკრეტულად ერთი მაგალითის მოყვანა შემიძლია ჩვენი ამორჩევლისათვის, რომ ძალიან ნათელი გახდეს ყველაფერი. თბილისში მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს ქართულ ოცნებას ხარი დაუჭირა მოსახლეობის 40%-ზე ცოტა მეტმა, ანუ 50%-ზე ნაკლებმა. ამის და მიუხედავად მოქმედი საარჩევნო სისტემით დღეს თბილისის საკრებულოს 75%-ს აკონტროლებს ქართული ოცნება. ანუ რეალობა არის ესეთი, რომ როგორადაც არ უნდა მიიღოს პარტიამ არჩევნებში მონაწილეობა, დღევანდელი სისტემით მიღებული ხმები არ შეესაბამება უკვე საკანონმდებლო ორგანოში დაფიქსირებულ ხმებს და ამით რეალურად ხდება მოსახლეობის ნების მანიპულირება და ფაქტიურად გაყალბება. აღარაფერს ვამბობ იმაზე, რომ წლებია უკვე საუბარია იმაზე, რომ საქართველოში უნდა ერთხელ და სამუდამოდ ჩამოყალიბდეს რაოდენობა ამომრჩევლებისა და ჩვენ ბოლო არჩევნებშიც, საპრეზიდენტო არჩევნებშიც მონაწილეობა მივიღეთ სიით, სადაც 3.200.000-ზე მეტი ამომრჩეველია დაფიქსირებული, არა და ბავშვმაც კი იცის დღეს მართლაც საქართველოში, რომ 3.200.000 სამწუხაროდ ამომრჩეველი კი არა, მოსახლეც აღარ არის საქართველოში დღის მდგომარეობით და ძალიან ბევრი სხვა რამ, რაც აბსოლუტურად უთანასწორო პირობებში აყენებს პოლიტიკურ პარტიებს და ქმნის გარანტიას იმისა, რომ ხელისუფლებაში მყოფმა ძალამ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ეს უნდა შეიცვალოს. რომელი პარტიები თანამშრომლობენ ამ დროისთვის ინტერპარტიულ ფორმატში, როგორც ჩვენთვის გახდა ცნობილი, კახა კუკავა თავისუფალი საქართველო არ იღებს მონაწილეობას და ასევე ახალი მემარჯვენეებიც არ იღებენ მონაწილეობას. მე რამდენადაც საქმის კურსში ვარ, ამ პარტიებმაც გამოხატეს წერილობითი მზადყოფნა, რომ შემოუერთდნენ ამ ფორმატს. დღეს იყო წარმოდგენილი დაახლოებით 10 პოლიტიკური ორგანიზაცია და მე ძალიან ვაფასებ იმას და თითოეული ჩვენგანი, რომ იყვნენ წარმოდგენილი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ის, რომ არასამთავრობოებიც ამ ინიციატივით გამოდიან, ლაპარაკობს იმაზე, რომ ინიციატივა არის ძალიან საჭირო და დროული. მე ვფიქრობ, რომ ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც რეალურად მართლაც იბრძვის იმისათვის, რომ საარჩევნო გარემო შეიცვალოს და ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში მართლაც თავისუფალი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდეს, ამ ფორმატში აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას. ის ფორმატი, რასაც ხელისუფლება გვთავაზობს, ინტერფრაქციული, რომელიც გულისხმობს მხოლოდ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ერთობლივ მოქმედებას, მიუღებელია. მე მახსოვს ქართული ოცნებაში შემავალი პოლიტიკური პარტიები თავის დროზე როგორ ითხოვდნენ ინტერპარტიულ ჯგუფს, ანუ არასაპარლამენტო პარტიების ჩართვასაც ამ პროცესში და იყვნენ ისინი თავის დროზე ჩართულნი, ოღონდ ეხლა მათთვის უფრო ხელსაყრელია მხოლოდ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად მუშაობა. მე იმედი მაქვს, რომ ისინი შეიცვლიან პოზიციას. ერთიანდებით მხოლოდ საარჩევნო გარემოს გასაუმჯობესებლად და ხომ არ გეგმავთ თქვათ ერთიანი საარჩევნო ბლოკის შექმნას? იცით რა, ჯერჯერობით ამაზე საუბარი ნამდვილად ნაადრევია. ეხლა მე ვთვლი, რომ დღევანდელი შეხვედრა შედგა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ის, რომ 10 პოლიტიკური ორგანიზაციის წარმომადგენელი დღეს მიუხედავად განსხვავებული ხედვებისა, განსხვავებული მოსაზრებებისა, ერთად შევიკრიბეთ და პრაქტიკულად ამ შეკრებაზე უკვე პირველი გადაწყვეტილებები მივიღეთ არასამთავრობო ორგანიზაციების თანდასწრებით. ეს არის უკვე პროცესის ძალიან სერიოზული დასაწყისი. ხელისუფლება ვეღარ იტყვის იმას, რომ არჩევნებამდე ცოტა დროა დარჩენილი და ცვლილებების დრო არ არის, იმიტომ რომ ფორმალურად არჩევნებამდე ფაქტიურად 2 წელია დარჩენილი. ჩვენ ეს ჯგუფი შევქმნით, ეხლა ველოდებით იმას, რომ ამ ჯგუფის შექმნას ექნება გამოხმაურება და მართლაც თუ არსებობს პოლიტიკური ნება საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებისა და მთავარი ამოცანა არ არის ხელისუფლებაში სამუდამოდ დარჩენა და სამუდამოდ ყოფნა, დარწმუნებული ვარ, რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეტექს მივიღებთ. ანუ ბლოკის შექმნას არ გამორიცხავთ სამომავლოდ? არა, რა თქმა უნდა, გამორიცხვა არაფერს არ შეიძლება, მაგრამ ჯერჯერობით ამაზე საუბარი. ბოლოს შეკითხვა, თბილისობა მოსკოვში საზოგადოებაში საკმაოდ აქტიური განხილვა მიდის ამ საკითხთან დაკავშირებით. საინტერესო როგორია თქვენი პოზიცია, უნდა მიიღონ თუ არა ქართულმა მომღერლებმა მონაწილეობა ამ ტიპის ღონისძიებებზე? რა თქმა უნდა მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ არაფერს იზოლირება და გაბუტვა არ მოუტანს საქართველოს. ჩვენ უნდა გვესმოდეს ის, რომ
რუსეთი არის ძალიან დიდი ქვეყანა, რომელსაც ანგარიშს უწევენ, რომელსაც პატივს ცემენ თუ არ ცემენ, ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ანგარიშს უწევენ და ყველა სახელმწიფო რუსეთთან ურთიერთობს ისე, როგორც ეს მათი სახელმწიფო ინტერესებიდან გამოდის. გნებავთ სანქციებს შეხედეთ, თუ სანქციები დააწესეს ისე, რომ არ დაზარალებულიყო ცალკეული სახელმწიფოების ეკონომიკა, ანუ სრულყოფილად არ სანქციები არ დაწესებულა, არც პოლიტიკური ურთიერთობა არ გაწყვეტილა. გასაგებია თქვენი პოზიცია. ასე რომ მაინცა და მაინც საქართველოს არ უნდა გააკეთოს ის, რაც ზოგიერთების აკვიატებაზეა დამოკიდებული და საქართველოს არ უნდა იყოს ქვეყანა, რომელიც საკუთარი ინტერესების იგნორირების ხარჯზე ვიღაცის სასიამოვნოდ რუსეთთან ურთიერთობებს. ძალიან დიდი მადლობა. ნინო ბურჯანაძე პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს.